წიგნის საერთაშორისო ფესტივალი გუშინ დასრულდა 4 დღის მანძილზე ექსპო ჯორჯიას პავილიონების საერთაშორისო გამოფენებს, ვორქშოპებსა და ბაზრობებს მასპინძლობდა. იგით მეორე ფესტივალზე საქართველოს წამყვანი გამომცემლობები ყველა ჟანრის ლიტერატურას თავაზობდნენ მომხმარებელს. თბილისის წიგნის დღეების ფარგლებში პირველად სურათებიანი წიგნის პროექტის კონკურსი გაიმართა. ფესტივალის დასკვნითი ღონისძიება კონკურსში გამარჯვებულთა დაჯილდოების ცერემონია იყო. 60-ზე მეტი მონაწილედან 4 გამარჯვებული სპეციალურად მოწვეულმა საერთაშორისო ჟიურიმ გამოავლინა, რომლებსაც სიგელები და ფულადი ჯილდო გადაეცათ. გამარჯვებული პროექტები დასრულებული წიგნის სახეს მიიღებს და მსოფლიოს უმსხვილეს წიგნის ბაზრობებზე წარდგება. ძალიან გახარებული ვარ. ჩემი ზრით ამ პროექტის მერე უფრო განვითარდები. ჩემი წიგნი ეხება ფობიას, სიმარტოს და სიბერეზე. ეს არიან მოხუცები, რომლებიც იქცევიან როგორც ახალგაზრდები. ამ ტიპის კონკურსების გამოცხადება ზოგადად ხელს უწყობს ქვეყანაში ლიტერატურული პროცესის განვითარებას. თუ ჩვენ გვინდა რომ მომავალში სერიოზული კითხულთა თაობა ჩამოყალიბდეს, ძალიან მნიშვნელოვანია ეს პროცესი ბავშვებს საწყის ეტაპზე შევაყაროთ. მაყოფილები ვართ იმ შედეგით, რაც თბილისის წიგნის დღეებზე ვნახეთ, იმიტომ რომ შარშანდელთა შედარებით ბევრად გაიზარდა დამთვალიერებელთა რიცხვი და ასევე იმ კულტურული შემეცნებით ღონისძიებაში მონაწილეთა რიცხვი, რომელიც დავგეგმეთ და განვახორციელეთ.